დასაქმება პოლიციაში 500 ლარად კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტმა თაღლითთა ჯგუფი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით ამირან ფარტენაძე 500 ლარის სანაცვლოდ მოქალაქეებს შინაგან საქმეთა სამინისტროში დასაქმებას თავაზობდა. საქმე თაღლითობის მუხლით აღეძრა, ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. სამსახურის დაწყების მიზნით პოლიციის სამმართველოში, პოლიციის სტრუქტურაში, ესე იგი დაწყების მიზნით გამოვართვი 500 ლარი. 500 ლართან ერთად გამოვართვი, ესე იგი მისი პირადობის საკითხის დამადასტურებელი მოწმობა. საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვა არის უზენაესი. ის ვინც გაბედავს ხალხის მოტყუებას, დასჯილი იქნება კანონის მთელი სიმკაცრით. შევახსენებ თაღლითებს, დანაშაული ითვალისწინებს 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას.